აი ეს უკვე დღეიდან იქნება ჩვენი კომპანიის. ეს არის კარგო, რომელიც არის ელექტრო და იტენებოდეს იქნება 9 წუთში. მოგესალმები ნინი, მივესალმოთ მთელს საქართველოს და ნახევარ მსოფლიოს. ნინი, სად ვარ ჩვენ დღეს? ჩვენ ვიმყოფებით ჩინეთში, კერძოდ საერთაშორისო გამოფენაზე. ეს წითელი ხალიჩა ნაცნობია, ნაცნობი შალვა და ნინი, მინდა მივაწოდოთ სრული ინფორმაცია მოსახლეობას. უყურებ, ეს არის საერთაშორისო გამოფენა, ეს არის მსოფლიო გამოფენა. უყურეთ როგორ არის მილიარდ ნახევრიან ქვეყანას ნახევარი მილიარდი სტუმარი რო დაემატება. დედამიწის ზურგზე თუ რამე იწარმოება, ავიღოთ ჩინეთი, ავიღოთ თურქეთი, ავიღოთ ტაილანდი თუ ამერიკა, დღეს ყველაფერი არის აქ და არიან მწარმოებლები. და რატომ არის ეს საუკეთესო გამოფენა და რატომ უნდა იარონ ახალგაზრდებმა მსოფლიო გამოფენაზე? მე ვარ მსოფლიო გამოფენის წევრი, მაგრამ ეს სხვა გამოფენა, ეს არის მსოფლიოში ყველაზე დიდი გამოფენა. შალვა, უბრალოდ შეხედეთ, აქეთ არის ავტოსფერო, აქეთ არის სხვადასხვა, ვთქვათ, ავეჯი თუ სხვადასხვა საქონელი. ნებისმიერი სახეობა. და აქ არის ელექტრო და აქ არის მსოფლიოში თუ რამე იწარმოება, დაწყებული ველოსიპედიდან დამთავრებული ავტომობილის, ელექტროავტომობილის დამტენამდე. ეს არის უკვე ავტოსფერო. და მოდი ავხსნათ მოსახლეობას, შალვა ესე ანახე, მთლიანობაში ანახე ეს ავტოსფერო, ნახეთ და ჩვენ რა გავაკეთეთ დღეს? ჩვენ ვართ აი ამ წუთას ჩინეთში, მილიარდ ნახევრიან ქვეყანაში და ვართ ამ ადგილს, რა ქვია? გუანჯოუ. გუანჯოუში. გუანჯოუში არის მსოფლიო გამოფენა და ერთი დილერობა ექსკლუზივი ჩვენც გავაკეთეთ. მოდი, რაც გავაკეთეთ, დაგათვალიერებიათ ჩვენს ავტომობილს, რომელიც ჩვენი უშუალოდ მათე მოტორსის იქნება, რომლის მეპატრონეც აი აქ არის დღეს და დღეს ვაფორმებთ ხელშეკრულებას. აი ეს არის გამოფენა. როცა რაღაცის გაკეთება გინდა, მაშინ პირველ პირებს უნდა შეხვდე. ამ ავტოქარხნის მეპატრონე არის ეს ადამიანი და ჩვენ ძალიან გვინდოდა კარგოს ავტომობილები, ტვირთის გადასატანი ავტომობილები და ამის უკვე ოფიციალური დილერები ვართ. ელექტრო 500 კილომეტრი, ასევე სამგზავრო. წამოვნახოთ. ეს არის ნინი, ეს არის ავტომობილი, ეს არის ავტომობილი, რომელიც გადის 500 კილომეტრს და არის კარგო. შეხედეთ. ამას ყავს ძალიან ბევრი მომხმარებელი, შეხედეთ როგორი არის, ეს არის დაახლოებით 10 ადგილიანი და გადის 500 კილომეტრს და ერთ თვეში, ორ თვეში, მაქსიმუმ ორ თვეში საქართველოში იქნება. მეორე არის კარგო, შეხედეთ ვიზუალურად როგორია, წავიდეთ ნინი. ეს ავტომობილი არის აქ იწარმოება ჩინეთში, მაგრამ ეს არის ძალიან საინტერესო საქმე. აი შეხედეთ. აი შალვა. აი ეს უკვე დღეიდან იქნება ჩვენი კომპანიის. ეს არის კარგო, რომელიც არის ელექტრო და იტენებოდეს იქნება 9 წუთში. ესაა მთავარი. აი შეხედეთ. აი ეს უკვე გილოცავ ნინი, ეს არის უკვე დღეიდან მათე მოტორსის და აგერ არის ადამიანი, აი ეს არის დილერობის გაკეთება, ვისაც უნდა. როცა დილერობის გაკეთება გინდა, მწარმოებელს უნდა ელაპარაკო, მწარმოებელს და აუცილებლად თუ შენ გაქვს გამოცდილება და შესაბამისი შოურუმი და ასე შემდეგ, მაშინ მოგცემენ დილერობას. დიდი მადლობა გადავცეთ ხელმძღვანელობას, ამიტომაა ჩვენ როცა ვამბობთ, რომ პირველ პირს უნდა დაელაპარაკო და უნდა დაუმტკიცო და ჩემი შინაარსი, ხო? ჩემი ვინც ვარ, ერთ საათში გარკვიოს, დილით მოვედით უკვე შუა დღეა და უკვე დილერობა გავაკეთეთ საქართველოში. უყურე როგორ არის. წარმოსადგენია, მაგრამ ასეა ნამდვილად. ამას სჭირდება დიდი შრომა. გისურვებთ წარმატებას. Thank you very much. Thank you. Thank you.